მე თუ გინდა ბუნკერები ვცადოთ. იქ იმენა იყრებიან, ნახეთო რა ხდება, ბლინ. ამ ჩვენ ჩავიდეთ ბუნკერში. მაქიდან შეხვალ? ახლოს არიან, არ შემო ჩემთან შემო. ერთად. შემო ჩემ. დაიგინე. ჩვენ პიროლები ვართ მაინც. პროსტა მივიდეთ, გავილუთოთ, გავმაგდეთ. სად არიან ჩერტიოზნე? ეხლა გავხედავ ამ ამ ჰე, ემო. საბა, გავაგეთული არ არის. აიცა? მანქანა, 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 ვილისი მიდის მან. ვილის ხო, ვილის, ვილისი მიდის. ფრთხილად. მაგენ დაგვინახავდნენ უეჭველ. პირველები ეგენი მიგონ. კაი მეც. ოფილა, პიტას ხო, ამდენი. მეორეც, მეორე. აუ, რამდენი ყოფილა, ჩემი. წამ, წამ, ისა. ირუს, წავედით აქიდან, წავედით, არ გინდა. ესე ჩავიდეთ ნელელა ახლა და აქეთკენაც არის. აი წიმ ხედავს ახლებს, აი. ხედავ? მან მანქანაც აყენია ხოლმე მიდამოებში და ნახოთ როგორ გაგამართ. მანქანა პროსტად გას მეგონი, კარები ღი არ არის. ხედავ, ორს ხედავ, ბიჭო, აგი? აა, მივეპარო. დავაგდე ბიჭო. მაიცა მეწივენ წავიწევი. მანქანა, მანქანასთან ხო? მანქანასთან, მანქანასთან გადახდა. ოუ რა ჩავაგდი. What the fuck? 2x-ით თან ჩემი. მანდ ეხა ისინი მივლენ. მანდ ისინი მივლენ. ეხა რას გეკმო? იცი რას ფიქრობ, იცი? ზევით ხო იყოს როლები. ეხა იმად გამოყრის ეს ლურჯი და ისინი წამოვლენ იქითკენ სადაც სახლი არის. მანქანასაც დაინახავენ და იქნებ მანქანაშივე ჩავხოცოთ. და მერე წავიდეთ ჩვენ მანქანით, რა ვიცი. დაველოდოთ ცოტა ხან. ვიღაცები არიან ახლა. ორი კომანდა, ერთმანეთს ესვრიან. ერთი წავიდა, ერთი კომანდა დარჩა, მე გამოვედი გარეთ. შენსკენ თუ წამოვა ირა, აქიდან დავინახავ მე. მე ვაფშე სხვა პოზიციაზე ვზივარ. ხედავ ერთს. ამ სახლის უკან არის ირა. მანქან, მანქანას. ხედავ, ხედავ, ჩიჩებს გემოდის, თემო. დავაგდე ერთი. დაღო. არ მო. დავაგდე ესეც. საღო. პენკილერი. რედდოტი. ლეველი არ მჭირდება თქვენი. 150-იანი. ამასაც ვევესია, ქე თუ გინდა ტყუები არა. აი წინა სახლებში არის როლები, გაროჩე რა, როგორ მიუდგეთ არ ვიცი. ვინმეს გაარტყი? მანქანა აგინა, მანქანით მოუტყდეთ ან რამე. იდი, ვაი გვახში მაგარი. აკუ. მაიცა? არაფერი, წამწამი იარე. გადმოახტევა. ბლინ. მოდი. მარჯვნი, მარჯვნი შეუარე და მარჯვნი უკნან ვიღაცა კაცია. მალე მოშორდი, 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 მოშორდი. აუ, ბლინ. სად არის, სად არის? აი, ჩი, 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 ნაგე. ვერ ხედავ. და არ არ მე დამო ბიჭო, გიჟია. ოხ ბიჭო, რა გიჟი იყო ეს, ვინ არისო? და ჩამოდავლა და გავიდეთ ერთად. რაიმე მოვიფიქრთ. გარეთ გამოვედი, ისევ იქიდან საიდან შემოვედი. ერთ შედავ, ერთ შედავ. მოკალი ერთი. მეორეც აქედან მოდის. ხედავ? ხო, ხედავ. ეგეც. ორნი არიან აქ. ჰენი დედავატრი ყველა კედელს გავარტყიბლე. მომაკითხე მანქანთ, მანამდე გავძლებ. ზონა მოვიდა, ზონა მოვიდა, ბლინ. სიცოცხლე არა მაგრამ. ფემო ჩამო, ფემო. არა, დავიბრიდები რა. გავარტყი ერთი. საღოლ. მოკალი? იზმო. პირდაპირ წადი, სადამდეც გვეყოფა ბენზინი, გვეყოფა. ეს ძალიან ცუდი ადგილია და რა ვიცი. თებია ზევიდან, ქვევიდან, ყველა მხრიდან გაშლილი ხარ.
موتوسيكلتي تو كوارد خي يا او اسا وابشي على ما كيسات قلنا نخ كاوتشر دي تاكا خود داوي اسا توكسيكوري تيما عارس تورا سيسو سخوار باك لبار شخت هارا تاك قادمو ديان جاو بيسي كيت كناريان قادمو بيدن موتوسيكلتنا تين يقوي تلساخشي شديا عارس رولو ويجري تاكا كاي ادغيليا تيتون قد مويدن تورامي ما ماجيسين زوستا تشمنا ماكسخلس تازم تازم ميديان تام تازم ميديان تيمو ان فخيت غادي اخو ار ار ارس رولو ارس رولو ارس رولو ار ادغيلز غاستم راويس ميدي ها كاي ارتي زويتا ارت كويتا واردبا ما غوردان مكانه مودس اغاريس رولو اغاريس رولو اغاريس رولو غوردان روميلي كويدا تو زيدا მარჯვნან მანქანა, მარცხნან მანქანა ვილისი ჭაობის იქ. არა, გადავიდა, გადავიდა. წამ წამყევი, წამყევი, გვერდითა მანქანა არის და მაგას უნდა მოშორდ. აგე მეორე კომანდა მიდის მაგასთან, მეორე კომანდა. მოკალ, მოკალ, მოკალ. მეორე კომანდა მივიდა, ხედა ორივეს უკან. ოდი ვარ. გარდაი, გარდაი. არა, დავაგდე ერთი. ერთი და ვანოკაუტე, წავედით, ვეტენებით, ვეტენებით უცბად. ცოტა ზევით არის ის. ბუჩ ბუჩკს ხედავ, ბუჩკს ხედავ, სადღაც ახლოშია მან. დაგვიგდია ერთი, დაგვიგდია ერთი. ერთი აქ არის დასალუთი. მეორე სად არის, არ ვიცი. ახლოში იქნება. თვითონ არის, თვითონ არის. საით. ეგ მეორე კომანდაა ვაფშე სხვა. ერთი დააგდე ხო, კაი, მე ვეტენები. გარეთ შიგნით ხო არის ინფო? ინფო, ინფო მითხარი. საღოლ, კაი. გარეთ, გარეთ არის. ერთიც? მანდარი, ხო, მანდარი. მარცხნივ თუ მარჯვნივ? ხო, მარცხნივ, მარცხნივ. მარცხნივ დაიბო. ხედავ. შეო, დე დაუტირე. ვაიმე ტყუები გამითავდა ბიჭო. აუ ჩემიო. რამდენი ყოფილა ხედავ? ლიგინი მიდიდნაო. აუ პროსტა 4x თუ გაქვს თუ მან. არა, 2 2x-ი მაქვს მარტო. 2 ცალ. სნაიპერი. მოდი, მოდი. так садаварт მოჭერ რა ეს რეგულს სად გადავიდეთ თო ჯადრაგის ვაი ნაბიჯები სხვა მოვიდა ბიჭო მოვიდა უკან კაცი აბრეზით კიდე კაი ნაბიჯის ხმა მე გავიგე და აუ რა გადაურჩით ჩემი კაი? აუ შენ სიძე. ოი თელე ხო. უგერძე მანქანა. მანქანა მოგზდეს. აუ სიცოცხლები არა გვაქვს ახლა. წინაც ბაგი ნახე ჩემი კაი, რა იყო ბაი ეს რა ქვია დააყენეთ. სვეტაფორი ჩემი კა. აუ არა არა არა, ფრთხილად იყავი რა. ძალიან ცოტა გაქვს. მოგზდებენ? ო არა ეს ყვითელი ძალიან ტრუხაა ირა გესვრიან გესვრიან საიდანღაც არ მოგზდებენ? ვაიმე ჩემი ორი მანქანა მოგზდეს. შევიდეთ აკა შევიდეთ. ვაიმე თქვენი დე დავატირე. კარი დახურე? დავაგდე ერთი. აუ დამაკლა, დამაკლა. ამოდივარ, ამოდივარ, ამოდივარ. всё. იმი. მოვიდა. საღო, გარეთაც არიან. ორი კომანდა უნდა იყოს და ერთი ხო ხავს სადღაც.
ერთი სადღაც ხო ხავს ირა, იმიტომ რომ ეგ ხო ერთია. მეორე აი აქ იყო, აი აქ დავაგდ. წამოაქიდან გავედით რა. გავედით, გავედით ირუში. არიან ძალიან ბევრი. ირუ კეტავს მალე და წავედით. ეს მაგრა უჭერს. მანქანა ყავს ხო? ყავს კი, აა ხო, მანქანა ყავს, ბლინს თუ დამავე. აა აგერ მოკვდა. წამ დაჯექი, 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 დაჯექი. დაჯექი. ой სამლევილიანი გას კერჭამ დიგანი ნახე ნახე ეს მოტოციკლო ბიჭო რა ტრაფიკია ჩემი აა დავა კაი გვერდზე ყურადღებით იყავი ახლა კაი კაი წერტილი გვაქვს და არ გავცეთ კაი იმა დახოცონ ერთ წამ 9 კაცია ირა დარჩენილი 9 კაცია დარჩენილი it was at this moment that Nathan knew he fucked up ლიმონკა ვაიმე ჩემი მარჯვნიდან დამაგდო. კარგი. მე ერთი იყო? იმენა სახეში მომხვდა ჩემი. What the fuck? ბიჭო, ცოტა წინ შეგვიძლია მივიციოთ, იმიტომ რომ ისინი კარგად ჩაკუზულები გადავიდეთ წინ უფრო ზონისკენ წამ. ზონა წამოვიდა, ზონა წამოვიდა, ზონა წამოვიდა. წინ გვიწევს სიარული. სროლები შენ გესურის? კაროჩე, გადავიტენეთ, მოამზადე ავტომატურები და ახლო ბძოლა მოგვიწევს რამდენ კაცთან? ორი სამ კაცთან მოგვიწევს მე და შენ. ყურადღებით იყავი გვერდებში. წინახისკენ წავიდეთ, წინახისკენ წავიდეთ, ან რა ვიცი, სხვა გზა არა გვაქვს. რო ანუ როცა იტყვი, როცა ჩასული საჭიროთ რომ გამოძრავდეთ, წავიდეთ ხისკენ. ავტომატები სავარაუდოდ. ნაბიჯის ხმა მესმის, მე მგონი, არ ვიცი, ვწდები, არ ვწდები, აზზე არა ვარ. ფაჩაფუჩის ხმა მესმის, სათხეც. ვარ დაუწვეთ ეგრე გადავდოთ, ე. წამ, ჰა. მამ ორი წამია რაღა დარჩა, წავედით ხისკენ, ხისკენ წავიდა. ზონაში ვარ, ზონაში ვარ თქვენ გონი, ხო? ხის უკან იქნებიან უეჭველი, ერთი იქნება ვინ? ხის უკან იქნებია. დაკ, ვერავის ხო? უკან. გაიხარ? წინ ხე. სად, სად? დავაგდე ერთი? აუ ზონა, ზონა, ზონა. შემო. ვაიმე ბრიჯო გავარტყი ერთი გავარტყი ამის დედავატირე გავარტყი ბიჭო იმაზე რა ია რა არ ვიცი რა მომივიდა პროსტა ფაქ რა ეს ორნი იყო მე კიდე მესამე მეგონა სად ორნიები იყო ბიჭო ჰო მანდარი მანდარი აგე ხესთან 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 მე ხო დავინახე გვიან დავაგდე ჰედშოტით ეგრევე. ჰუ. მოკალი, მოკალი ეგრევე. დავა ჰედშოტე. მეორე სად არის არ ვიცი. თუ აფში არის. მამ ეხა ვინი ხსნევა? წინკაცი, წინკაცი. წინკაცი ხო ხედავ. დავაგდე. ერთია. ერთი კიდია, ერთი კიდია, ახლოში. მოკდა. მამ ერთი სადღაც უნდა იყოს კიდევ. იარაღი მინდა ბიჭო ვერ მოკლას უნდა. შენო პისტოლეტი მაგ. ერთი აქ არის ხედა. მოკალი. მოკალი. აა ჰედშოტი მოხვდა. მან ტყუები არ მაქვს, შენ სადა ხარ? შენთან არის ვინმე? აი ცამალე გავილუთები და გადმოვალ. ხო ტყუი არ მაქვს ძმა თორ. აი ტყუი არ მაქვს ვაფშე. აა მოკლა. მიტოფე.
ხო და ვერაფერს ვერ ვიზა ვარაფერი არ მაქვს მის რას აზრი არა აგი ხო და მინა ხო اگر از هم اگه خیلی تاشی گا وارده ارده وارده ایز گاو پوچه را کویا هدی گاو از رگره تاوزی ار کنده را پیلی خیلی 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 کامو واقع داشتنسکی داوگ دیرتی اوکال یه قوره با مرچخنیدن داوگ دی موکال ایسم ای مرچخنی ساخلسی ایس داوگ دی Salve.